Minskis მეორე ევროპული თამაშების დაწყებამდე მხოლოდ 3 დღეა დარჩენილი. Ერთ-ერთი გამწევი ძალა ევროპის ოლიმპიადაზე სხვა სახეობებთან ერთად მოჭიდავეები იქნებიან. Თავისუფალი და ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთა ნაკრებები დუშეთში საწვრთნელ შეკრებაზე იმყოფებიან. ბელარუსის დედაქალაქში გამგზავრებამდე რამდენიმე დღით ადრე თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა გიორგი იანტველიძემ საკუთარი შეგირდები ერთმანეთს კიდევ ერთხელ შეაჯიბრა. Მისი გუნდი მინსკში 22 ივნის გაემგზავრება, ბექარო ყვასიკი 25 ივნის. Შესაბამისად მათ უფრო მეტი დრო რჩებათ მოსამზადებლად და ვარჯიშების ტექნიკური ხასიათისა, აქცენტი სისწრაფესა და გამძლეობაზე კეთდება. Როგორ ჩაიარა მოსამზადებელმა ეტაპმა და როგორ ემზადებიან ქართველი მოჭიდავეები ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ერთგვარი რეპეტიციისთვის, რეკორდერი დუშეთიდან გიამბობთ. Ავთო კენჭაძემ დაგეგმილი შეხვედრებიდან ყველა მოიგო და კიდევ ერთხელ დაანახა მწვრთნელებსა თუ თანაგუნდელებს, რომ სრულ მზადყოფნაშია და მინსკში უმაღლესი სინჯის მედლისთვის იბრძოლებს. Მას საკმაოდ ძლიერი მეტოქეები ეყოლება. ისინი ვისთან შერკინება მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებზე და ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე მოუწევს. კენჭაძემ 2018 წლის ბუდაპეშტის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი რუს სადიკოვთან დათმო. ახლა კი ის რევანშისთვის ემზადება. მომზადება კარგად გავიარე, იყო პატარა ტრამვები, მაგრამ მოახერხე ტრამვების მოჩენა, ფორმაში ჩადგმა. მნიშვნელოვანი ტურნირი არის ევროპის თამაშები, რადგან ერთგვარი რეპეტიცია არის ტოკიოს ოლიმპიადისთვის და იმედია კარგად დავასრულებ ამ ევროპის თამაშებს. მიდივარ უმაღლესი მედლის მოსაპოვებლად და ყველაფერს დავაკეთებ ამისთვის, რომ ვიბრძოლო და ვასახელო ჩემპიონატი. სოფლიოს, ევროპისა და ოლიმპიურ ჩემპიონ ვლადიმერ ხინჩეგაშვილს კარიერაში აშკარა კრიზისი აქვს. 2018 წლის ევროპის ჩემპიონატის შემდეგ მედალს ვერ შეწვდა. ახლა მცირე ტრავმა აწუხებს, თუმცა დარწმუნებულია, რომ მინსკში წარუმატებელ სერიას შეწყვეტს და შინ მედლით დაბრუნდება. ტექნიკური ვარჯიშები გაიქნება, დასრულებულად მივიდეთ შეჯიბრამდე და ოპტიმალურ ფორმაში შევხვდეთ მინსკის ევროპის თამაშებს. ჩემზე მეტად არავის არ უნდა, რომ მეტად დავბრუნდე და ეს წარუმატებლობის სერია შეძლო ისევ წარმატებით, რაც აქამდე იყო. თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი მინსკის ოლიმპიურ თამაშებს იმედიანად უყურებს და ამბობს, რომ ძალიან ბევრი იშრომს და ყველა მაქსიმუმს გამოავლენს. ნამდვილად ჩავარდა ერთგულო შეხვედრები, სადაც კიდევ ერთხელ გადააკეთა კონტროლი და სპორტსმენების მდგომარეობა, თუ არ ჩავთვლით მცირეოდენ ტრავმებს, რომელიც დააჩენდა ერთგულო სპორტსმენებს. მონდი ნორმალურ ფორმაშია, შევეცდებით, რომ მინსკში ვისურვად გამოვიდნენ და სახელმწიფო კატანაშფნას ისმენები. მუშავედ ბევრი, ისომეთ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ამიტომ ყველაფერზე ავაკეთებ იმისათვის, რომ ტიტულმა სპორტსმენმა თავისი მაქსიმუმი გამოავლინოს ევროპის ოლიმპიურ თამაშებზე. ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთა ნაკრების მწვრთნელებს აქცენტი მსოფლიო ჩემპიონატზე აქვთ გაკეთებული, რადგან იქ ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ლიცენზიები გათამაშდება. გუნდის ძირითადი ბირთვი და ის მოჭიდავეები, რომლებიც მეორე ევროპულ თამაშებზე საქართველოს ღირსებას დაიცავენ, სხვადასხვა სახის ვარჯიშებით იტვირთებიან. თუკი თავისუფალი სტილით მოჭიდავეებმა ურთიერთშეხვედრებში გამოავლინეს საკუთარი შესაძლებლობები, ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეებს ერთ-ერთმა მწვრთნელმა ლადო გეგეშიძემ საკალათბურთო მატჩი ათამაშა ვარჯიში გამძლეობისთვის, სისწრაფისა და კოორდინაციის გასაუმჯობესებლად. გუნდი მომზადებულია ნორმალურად, ასე ვთქვათ, გავიარეთ შეკრებები, როგორც საერთაშორისო, ის ადგილობრივიც, ასევე გავიარეთ რამოდენიმე ტურნირი ვიჭირავთ საერთაშორისო. ნორმალურად არიან ბიჭები მომზადებულები, ასე რომ ვთქვა და აი ველოდებით, რა თქმა უნდა, უმაღლესი სინჯის მედალსაც და ასევე ევროპის 2018 წლის ჩემპიონი რობერტ კობლიაშვილი წლევანდელ ევროპირველობას ყოველთვის მოულოდნელად. ვადაზე ადრე დაემშვიდობა და მინსკის ოლიმპიური თამაშების ლიცენზიის მოპოვება ვერ მოახერხა. ასევე იყო გიორგი მელიაც 97 კილოგრამ წონით კატეგორიაში. თუმცა მოგვიანებით ევროპის ოლიმპიურმა კომიტეტმა საქართველოს ამ წონებში ლიცენზიები მაინც მისცა და ვიჭებით საქმეში დაბრუნდნენ. მაწუხებდა, ტრამვა, მხრის ტრამვა მქონდა. ფორმაში შესვლა, ესე რომ ვთქვათ, მოვასწარი მედლისთვის ბრძოლა, რა თქმა უნდა, შემიძლია. წასაგებად ნამდვილად არ მივიდიო, მივიდიო მოსაგებად, არასდროს არ წავსვლა არც ერთ შეჯიბრზე წასაგებად. ნახოთ დანარჩენს, ახლა იქ გამოჩნდება ყველაფერი, როგორ მოვასწარი ფორმაში შესვლა.
რამდენად ოპტიმალურ ფორმაში ვარ, ყველაფერს გვაჩვენებს მინსკი. ძალიან კარგი ფორმაში ვართ ნაკრები, ტრავმა არ გვაქვს არავის. ფსიქოლოგიურად კარგი გაწყობა გვაქვს ყველას. მე ევროპის ჩემპიონატი გამოვტოვე, მაგრამ ამ ევროპის ოლიმპიადისთვის დაუბრუნდებ და მე შევეცდები, რომ პირველი ადგილი მოიპოვო და დავბრუნდე გამარჯვებული გუნდთან ერთად.